ბავშვობის აქ ბატონო თინა ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის თქვენ დღეს განაცხადეთ რომ ამ კანონის გაკეთილშობილებას აზრი არ აქვს როგორც უკვე აღნიშნეთ სხვადასხვა გვარი მოსაზრება არსებობს ამ კანონთან დაკავშირებით რომ ამ კანონით არაფერი არ შეიცვლება ერთი ნაწილი ასე ფიქრობს მეორე ნაწილი ფიქრობს რომ პირიქით გაუარესდება მიღებული კანონით მაინც როგორია ეს კანონი ცუდი თუ ცუდზე უარესი მადლობ თეა, მოგესალმებით მივესალმები მაყურებელს. დიახ, მე დღეს სხდომას დავტოვე მეორე მოსმენით განხილვის დროს სწორედ ამ ტექსტით, რაც თქვენ ბრძანეთ, ამას ძალიან მარტივი მიზეზი ჰქონდა. ჩვენ ჰქონდა იმისი სურვილი, მოთხოვნილება, ამოცანა გუშინ მთელი დღის განმავლობაში ვაკეთებდით კომენტარებს, ეს იყო ეთერში და დღეს დილასაც, რომ თუნდაც ამ ცუდ კანონში, რომელსაც იღებდა პარლამენტი, ოდნავ მაინც შეგვეტანა სიცხადე, შეგვეტანა ცოტათი მაინც შეგვეტანა უკეთესობა, რაც პრინციპში პირველი მოსმენის დროს მოხერხდა, ერთი ნაწილი ჩვენი შენიშვნების გაზიარებული იქნა, და ჩვენ მზად ვიყავით, რომ კიდევ უფრო მეტად მიგვიღო ამაში მონაწილეობა, მაგრამ ბიუროს ხდომაზე გაირკვა, რომ თურმე ალტერნატივების დაყენება არ შეიძლება. Ну, ეხლა ამას მე რა თქმა უნდა, ესე ძალიან სერიოზულად ვერ აღვიქვა, მაგრამ დამოკიდებულება და განწყობა ესეთი იყო და როდესაც ვამბობთ, რომ ეს არის უკან ნაბიჯი და არა უბრალოდ ცუდი კანონი, სწორედ ამას გულისხმობთ, რომ ცუდია ეს კანონი და მისი ამ ცუდი კანონის ცოტათი გაკეთილშობილება შესაძლებელი იყო, მაგრამ ის ცალსახად უკან გადადგმული ნაბიჯია აგვისტოს ცვლილებებიდან იმ ძალიან დიდი მონაპოვარიდან, რომელიც ჩვენ ყველამ ერთად ერთობლივი ძალისხმევით და პირველ რიგში ვახტანგ ხოლაძის და შალვა შავგულიძის თავდადებული დაუზოგავი 24 საათიანი ნამდვილად. მაშინ აქ მეკითხარით, რა არის ამ კანონის დევანდელი კანონის უკვე სამივე მოსმენის მთავარი ნაკლოვანებები, შეგვიძლიათ ჩამოგითვალოთ. მთავარი პრობლემები, რაც თანძდევს ამ კანონს, რამდენიმე მუხლი. კი ბატონო, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს არის ის, რომ ამ კანონით შემოთავაზებულია ორი უწყება, აქამდე ძალიან მარტივად რო ვთქვათ, იყო ერთი საგამოძიებო ორგანო. აგვისტოში, როდესაც ჩვენ მივიღეთ კანონი, იქ ჩაწერილია უამრავი გარანტიები, ევროკავშირის სტანდარტები, დირექტივიდან მოთხოვნები, იმისაც, რომ უზრუნველყოფილი იყოს პროცესის გამჭვირვალეობა, მიუკერძოებლობა, უზრუნველყოფილი იყოს პროცესის სამართლებრივ ჩარჩოებში ყოფნა, ეთიკური ნორმები და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ვრცელდება საგამოძიებო ორგანოზე. კანონის ავტორებმა შემოგთავაზეს და ამ წუთის მდგომარეობით სამი მოსმენით მიღებული ეს კანონი ამ სისტემის ორად გაყოფა, საგამოძიებო ორგანოსთან დაკავშირებით დარჩა ყველა ეს სტანდარტები, მაგრამ მას გამოიყო ეგრეთ წოდებული ოტო, ანუ უშუალოდ ის უწყება, რომელიც გვისმენს და მასზე ეს სტანდარტები აღარ ვრცელდება. ერთ მაგალითს გეტყვით და ადვილად მიხვდებით რა შეასახმე, მაგალითად კანონში წერია, დღეს მიღებულ კანონში, რომ საგამოძიებო ორგანო ვალდებულია მაქსიმალურად შეზღუდოს და თავი აარიდოს საქმესთან დაუკავშირებელი ადამიანების მოსმენას. ეს რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ მაგალითად თქვენ როდესაც კანონიერად სასამართლოს ნებართვით მიღებული გაქვთ მოსმენის უფლება, შესაძლებელია ამ მოსმენის პროცესში მოგიწიოთ თავისთავად ბუნებრივად მოხდეს სხვა ადამიანის მოსმენა. მაგალითად, ჩემზეა მოსმენა გაცემული და თქვენ ისარგებლეთ ჩემი ტელეფონით და შესაბამისად ვიღაცას ელაპარაკეთ, ხომ? ეს ხომ არ არის თქვენი ვიღაცასთან ჩემი ტელეფონით საუბარი გამოძიებისთვის საინტერესო? ეს ძალიან უხეში მაგალითი მომყავს, მაგრამ სქემატურობისთვის ადვილი მისახვედრია. აი ეს სტანდარტი, რომ აი ეს თქვენი მოსმენა, თქვენი ჩანაწერი უნდა განადგურდეს მაშინვე. აქამდე აგვისტოს კანონით ვრცელდებოდა სრულად. დღეს ეს აღარ ვრცელდება ოტოზე. და ესეთი მაგალითები შემიძლია უამრავი მოგიყვანოთ, იმიტომ რომ უამრავ რამეზე გავრცელდა ესეთი. გასაგებია, თქვენ როგორ ფიქრობთ, პრეზიდენტი ვეტოს უფლებას გამოიყენებს ქალბატონო? და თუ გამოიყენებს, რამდენად შეძლებს უმრავლესობა ვეტოს დაძლევას? სანამ ვეტოს გადავალთ, მთავარი საკითხი მინდა ვთქვა, რაც არის ფუნდამენტური სხვაობა. ეს არის ეგრეთ წოდებული ყბადაღებული გასაღების თემა, უფრო სწორად და კორექტულად რომ ვთქვა და სამართლებრივად უკვე გაერკვა მოსახლეობა ჩემი აზრით ამ ყველაფერში, აპარაკე იმაზე, ვის აქვს არხთან წდომის საკონტროლო უფლება, ანუ რაზე ვდავთ ჩვენ მარტივად ერთი წერანდებით რომ ვთქვა. შემოთავაზებული მოდელის მიხედვით ოტოს შეუძლია ჩართოს აპარატურა და მოგისმინოთ. ჩვენი მოთხოვნა რაც იყო და რჩება,
არის ის რომ ასეთი ჩართვის უფლება ქონდეს მხოლოდ დამოუკიდებელ უწყებას. სასამართლომ გასთან ებართვა, მხოლოდ დამოუკიდებელ უწყებას შეუძლია ამ ნებართვის აღსრულება, ანუ ჩართვა და რა თქმა უნდა შემდეგ უშუალოდ მოსვენას უკვე პოლიცია ანხორციელებს, მაგრამ მას არ უნდა ქონდეს წვდომა არხის გახსნაზე, რაც გამორიცხავს იმის შესაძლებლობას, რომ აი ესე ვისაც არ დაეზარებოთ და როცა არ დაეზარებოთ და საიდანაც არ დაეზარებოთ, ყველას მოუსმენს. გასაგებია, რაც შეეხება ვეტოს. რაც შეეხება ვეტოს, მე არ ვიცი პრეზიდენტი რას გადაწყვეტს, მე როგორ გითხრათ, ჩვენ აგერ ვართ ქუთაისში ვართ და ვართ მოლოდინის რეჟიმში. ისიც არ ვიცი თუ უნდა დავრჩეთ, იმიტომ რომ ხალხს მოგვიწევს თუ არ უნდა დავრჩეთ და თბილისში დავბრუნდეთ, მაგრამ ნუ ველოდებით პრეზიდენტის პასუხს, იმედია ხვალდინისთვის მაინც გვეცოდინება, ხელს აწერს თუ ვეტოს ადებს, იმიტომ რომ ბუნებრივია რომ პარლამენტი უნდა შეიკრიბოს ვეტოს შემთხვევაში. მისი წინა განცხადებები, წინა ვეტო, რომელიც მნიშვნელოვან წილად უფრო დაბალი რეგისტრის თემას დაადო, ანუ უფრო დაბალი მნიშვნელობის საკითხს დაადო, მაშინ მოგეხსენებათ, კარგი პროგრესული კანონი ჰქონდა, რომლის გადადებაზეც იყო ლაპარაკი სამი თვით და ამას დაადო ვეტო და თქვა, რომ არა, სამი თვე ძალიან ბევრია და ერთვეშიო. დღეს ფუნდამენტურად და პრინციპულად განსხვავებული მოცემულობა გვაქვს გაუარესებისკენ. კი ბატონო. მე არ ვიცი პრეზიდენტი რა გადაწყვეტილებას მიიღებს, მაგრამ სიმართლე გითხრათ, გულწრფელად ეხლა ვერ ჩავდგები რაღაც სირაქლემას პოზაში, ძალიან გამიკურდება, მეტად რომ არ გამოიყენოს, იმიტომ რომ საერთოდ გაუგებარი გახდება სამი, ანუ მისი ერთი თვის წინანდელი გადაწყვეტილება, მის დღევანდელ გადაწყვეტილებას. და შესაძლებელი იქნება ამ თუ დაადებს ვეტოს, შესაძლებელი იქნება უმრავლესობისთვის რომ დაძლიოს ეს ვეტო. ქაბატონო თინა, დღეს მონაცემებით როგორ ფიქრობთ? მე არ ვიცი ამას ვერ გეტყვი, ზუსტად ისევე როგორც ვახტანგ ხვალაძის კანონპროექტთან დაკავშირებით, ჩვენ ხმები არ მოგვიგროვებია, სრული პასუხისგებლობით შევიდა გითხრათ, რომ ჩვენ არავისთან არ გვიმუშავია რაღაცა, ისინი არ ქონია აი ხმა მომეცე, იმიტომ რომ ჩვენ პატიოსნად მოქმედებთ, ასეც ამ შემთხვევაშიც მე არ ვიცი რას აპირებენ დეპუტატები, მე ვიცი რას ვაპირებთ ჩვენ, ვიცი რას აპირებენ თავისუფალი დემოკრატები, ვიცი სამი დეპუტატის აზრი, რომელმაც ხმა მისცა ჩვენ კანონის ქართული ოცნებიდან, დანარჩენს მოვლენების განვითარება გამოაჩენს, კენჭის ფაქტი იქნება ხვალანუ ვეტო თუ იქნება, ამას ყველანი ერთად დავითვლით, მაგრამ მე კიდევ ერთხელ გულწრფელად ვამბობ, რომ ზგუში თქვის ხდომაზე ძალიან გამიკურდება, გაკვირვებული ვარ და კიდევ უფრო მეტად გამიკურდება ვეტოს პირობებში. თუკი უმრავლესობა, რომელიც სწორედ აი ამ მანკიერების წინააღმდეგ ბრძოლით მოვიდა ხელისუფლებაში, თუნდაც ცოტა ხნით დააკანონებს ისევ შესაძლებლობას უკანონო მოსმენების. მე ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული, რომ ეს სისტემა შეიცვლება, ამაში ისე არ მეპარება ეჭვი, როგორც ახლა იმაში მე და თქვენ რომ ღია ეთერში ვსაუბრობთ. აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. ამას რამდენი ხანი დაჭირდება, არ ვიცი, მაგრამ ზუსტად ვიცი, რომ ქართული ოცნება თავის წინას არჩევნო დაპირებას აუცილებლად შეიძლება. დიდი მადლობა ქაბატონო თინა. ჩვენს ქვეყანაში ამ დროში გახდება შეუძლებელი. მადლობთ, დიდი მადლობა.